გადავიდეთ არჩევნებზე, რომლის უახლოებასთან ერთად ქვეყანაში სულ უფრო აქტიურდება პოლიტიკური სამზადისი. ოპოზიციური ფლანგი გადაჯგუფებისთვის ემზადება. რამდენიმე ოპოზიციური ცენტრი ან დიდი ოპოზიციური ერთობა და საერთო სია. სცენარი ორია. ერთი სცენარი ერთიან სიას გულისხმობს, მეორე კი პატარა გაერთიანებას. ამ ორივე იდეას მომხრეზე მეტი სკეპტიკოსი ყავს. ამიტომ რთულად პროგნოზირებადია, შეძლებენ თუ არა ოპოზიციონერი პოლიტიკოსები კონსენსუსის მიღწევას. ნაციონალური მოძრაობის საერთო სიას ჯერ ღიად მხოლოდ სტრატეგია აღმაშენებელი მიესალმება. დანარჩენები კონსულტაციის რეჟიმში არიან. არიან ისეთებიც, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობასთან წითელ ხაზს ავლებენ. ქართული ოცნება ამომრჩევალს ახსენებს, რომ შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. ერთად თუ ცალ-ცალკე ამბობენ, რომ ოპოზიცია კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენს. ვის რა შანსი აქვს, ვინ რას გეგმავს და როდის? იზი ბურნაძის რეპორტაჟი. 2024 წლის 26 ოქტომბერს ოპოზიცია გადამწყვეტ თარიღად აცხადებს. არჩევნებამდე 4 თვით ადრე მმართველი გუნდის ოპონენტები გამარჯვების ფორმულის ძიებაში ისევ ძველ, ნაცად და ვერ გამართლებულ გზას დაადგნენ. ერთობისთვის ერთიანი სიის იდეაც გაჩნდა, თუმცა იდეა რეალობად ამდრომდე ვერ იქცა. ვინც აიწავა პოლიტიკურ გზაჯვარედინზე, ზოგმა უკვე იცის, ზოგი კი ფიქრის რეჟიმშია. კარი პირველმა ნაციონალურმა მოძრაობამ გახსნა. ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია საერთო სიის სანაცვლოდ კომპრომისული ნაბიჯების პირობას დებს, თუმცა პირობის მიუხედავად ღია კარში ჯერ ისევ და მხოლოდ სტრატეგია აღმაშენებელია შესული. პარტიის ახალ თავმჯდომარეს წითელი ხაზი არც ერთ პარტიასთან აქვს. ჩვენ მზად ვართ დათმობებისთვის, მზად ვართ მოლაპარაკებისთვის. ჩვენი მთავარი ინტერესი არის ერთობა და ამ ერთობით საერთო გამარჯვების მიღწევა. მიგვაჩნია, რომ ეს არის საზოგადოებრივი დაკვეთა. არ არსებობს წითელი ხაზები, არ არსებობს საკითხები, რომელსაც ჩვენ არ განვიხილავთ, იმიტომ რომ დღეს მთავარია ერთობა ქვეყნის გადარჩენის მიზნით. ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად საერთო სიაში ლელოს წევრების სახელები და გვარები არ იქნება. პარტია ერთიანობის მომხრეა, თუმცა მიზიდულობის ცენტრად მხოლოდ საკუთარ თავს განიხილავს. ვისთან გაერთიანდებიან პოლიტიკური ლელოს დასადებად? ყოფილი ბანკირების პარტიაში ახალ კონფიგურაციაზე მსჯელობა ამდრომდე მიმდინარეობს. ლელო არ არის საერთო სიის მხარდამჭერი და გულშემატკივარი, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ ეს გამოიწვევს ამომრჩევლების განზიდვას. ჩვენ გამარჯვების ფორმულა მიგვეჩნია ის, რომ არსებობდეს რამდენიმე ალტერნატიული ცენტრი. ალტერნატიული ცენტრი, რომლის ერთ-ერთ ნაწილად საკუთარ თავს მიიჩნევს ლელო. ლელოსგან განსხვავებით წითელი ხაზები არ აქვს ახალ პოლიტიკურ პარტია ახალს, სადაც არც ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობას გამორიცხავენ. ერთად თუ დამოუკიდებლად, რას შესთავაზებს პირველ არჩევნებზე ამომრჩეველს ახალბედა პარტია? ეს გადაწყვეტილი ამდრომდე არ აქვთ. არჩევნებისთვის მნიშვნელოვანია სწორი კონფიგურაციის შექმნა. იქნება ეს საერთო სია, იქნება ეს სხვა რამე, ეს უნდა გამოჩნდეს. ამ წუთში პირადად ახალს არ აქვს არანაირი წინასწარ განწყობა, არც წინააღმდეგ საერთო სიის და არც სასარგებლო. ჩვენი აზრით ამას ჭირდება მკაფიო დადასტურება, ემპირიული მტკიცებულებები, რომ ან ეს არის მოგების ფორმულა, ან სხვა რამე. 5%-იანი ბარიერისა და ბლოკების არარსებობის მიუხედავად გამარჯვების გზა საერთო სიაზე არ გადის გახარიას გუნდისთვის. პარტია საპარლამენტო არჩევნებზე საკუთარი ნომრით დამოუკიდებლად ბრძოლას აპირებს. ჩვენ ვაპირებთ, რომ გავიდეთ დამოუკიდებლად, ვისაც საერთო გააჩნია, ან გაერთიანებაში ყველაფერი ნორმალურია და უნდა გაერთიანდნენ კიდეც. და ოღონდ ეს გაერთიანება შეიძლება იყოს ასე ტექნიკურად, მოდი ხა ყველა გავერთიანდეთ და რაღაც ერთი სია გავაკეთოთ. ანუ ეს გაერთიანება უნდა იყოს რაღაც კრიტერიუმებზე, რაღაც ფასეულობებზე დაყრდნობით. საერთო სიის იდეას არც გირჩი ემხრობა. პარტიაში განმარტავენ, რომ ამომრჩევალს მხოლოდ ორი არჩევანი არ უნდა ჰქონდეს. კოლეგებს კი სტრატეგიას უწუნებენ და არჩევნებამდე დარჩენილ დროის ინტერვალს ახსენებენ. სრული გაერთიანების ვერსია. ფაქტობრივად ამომრჩევალს აყენებს, როგორც იმას შეიძლება, რომ იქით არის ნაციონალური მოძრაობა და აქეთ არის ქართული ოცნება და შესაბამისად ამ სისტემაში ზოგიერთი პარტია ფიზიკურად ვერ ჯდება. მაგალითად, ჩვენ ფიზიკურად ვერ ჯდებით ამ სისტემაში, იმიტომ რომ არ აგვაქვს ესეთი პოზიცია. დრო უკვე ძალიან ცოტა, ფაქტობრივად უკვე დაგვიანებულია ყველაფერი. უკვე პარტიების კონფიგურაციები ამომრჩევლისთვის ცნობილი უნდა იყოს. ეს პარტიები უკვე დანარჩენ უკვე სხვა სამუშაო
სამუშაოზე უნდა იყვნენ გადასულები და დღეს ამომრჩეველი უყურებს და საერთოდ ეს კი ხდება, რომ ხვალე რო არჩევნები იყოს ელემენტარად ვის უნდა მიცეს ხმანი. სტრატეგია აღმაშენებელი სტრატეგია სარცვლის. პარტია საკუთარი ამომრჩევლის ხმებს ისევ გაერთიანებით დაასხოს. იმის მიუხედავად, რომ ამ სვლით მათთვის სასურველი გამარჯვება ვერ დადგა, კოლეგებს მაინც ურჩევენ ილუზიებს არ აყვნენ და გაერთიანების მხარეს დადგნენ. არჩევნებიდან არჩევნებამდე იქნება სრულ ილუზია პარტიებში, რომ ეხლა ჩვენ ბევრი ვიმუშავეთ, ბევრი ადამიანი დაგვიჭერთ ხარს, გადავლახოთ ბარიერს. ამ არჩევნების დროს ვის რა ფერის მაისურიაცვია, რა ნომრით გამოდის და რა გაწერია, დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ აქეთ არის განვითარება, აქეთ არის ჭაობა. ესეთი არჩევნებია, როცა ესეთი არჩევნებია, ჩვენ ერთობის მომხრე ვართ. ერთად თუ ცალ-ცალკე ოპოზიციას ფიასკოს უწინასწარმეტყველებს ქართული ოცნება. სახელისუფლებო პარტიაში აცხადებენ, რომ ოპოზიციური ერთობის ფორმირება ამომრჩევლის მოტყუების მცდელობაა, რადგან პოლიტიკოსების უდიდესი ნაწილი სწორედ ნაციონალური მოძრაობიდან მოდის. შესაკრებთა გადანაცვლები ჯამი არ იცვლება, ერთ სიაში მოხვდებიან თუ ცალ-ცალკე იქნებიან, ამით არაფერი არ შეიცვლება, არანაირი მესამე ცენტრი არ არსებობს, კოლექტიური ნაცმოძრაობა არსებობს და ამ კოლექტიურ ნაცმოძრაობაში თავისი წილით უნდა შესვლა სალომე ზურაბიშვილს. ამასაც თავისი გარკვეული განმარტება გააჩნია. ვინაიდან ეს ადამიანები ერთმანეთს ახლა დაკრიტიკებენ თუ არ აკრიტიკებენ, ყველა შემთხვევაში არიან სერიოზულად გადაჭდობილი იმ დანაშაულებებთან, რომელიც იყო 2012 წლამდე ჩადენილი. ახალი სახე არავინ არ არის იმ ახალგაზრდების გარდა, რომელზეც, როგორც ვთქვით, სურგზე არიან მომხდარნი ესენი. ყოველ შემთხვევაში ცდილობენ. ეს არის ერთი კოლექტიური ნაცმოძრაობა, რომლის მთავარი ამოცანა არის არა არჩევნებში გამარჯვება, იმიტომ რომ ვერ იმარჯვებენ, არამედ ანარჩევნების წინ, ანარჩევნების შემდეგ დესტაბილიზაციის პროცესის განვითარება საქართველოში. არჩევნებამდე 4 თვეა. ოპოზიციური პარტიები ახლა დილემის წინაშე დგანან, რომელი სცენარი წარმართონ წინა საარჩევნო კამპანია. თუმცა წინ კიდევ ერთი ბარიერია, 5%-იანი ბარიერი, რომლის გადალახვის გარეშე სუბიექტები საკანონმდებლო ორგანოში ვერ მოხვდებიან. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები კი სრულად პროპორციული წესით პირველად ჩატარდება.